ყოფილა ადრე შევარდნაძის დროს რო გადმოდიოდნენ ჩვენ ტყეში მუშაობით მორის დამზადება მიდიოდა ურსაც ვაჭმევდით დასალევიქით ნაკლებად არის ვასმევდით კიდეც კეთილი ხალხი იყო საქონელი გადმახავდა გასაყიდა სხვა არაფერი ეგეთი რო ვინმე გაეტაცა ან სროლა ან სპორი ან რაღაცა ესეთი და პირისპირე ვართულიცა თების იალახების ძირში მუშაობდი ყიადად მე მუშაობდი ტრაქტორი მყავდა ჩემი შვილებით ჩემგორზე მუშაობდნენ ღამეც იქ არჩებოდი და დღეცა საქონელი მყავდა იქ ამყავდა იმ საზღვრის ძირში და ქალები იყვნენ მეწილად იქა ჩემი მეუღლე მეგობრის მეუღლე ვიღაცა და ეგეთი რამე არა ყოფილა იქ არავინ არ მოსულა კაციშვილი რო რაღაცა აი ან ძალადობა ყოფილიყო ან წართმევა ყოფილიყო რაღაც საბაბა ეგეთი რამე არა ყოფილა იმის მაღლა ალპურ ზონაში ისევ წემსები მეცხვარეები იყვნენ დღესაც იქ არიან იმ საჭიც იქ არიან აი საზღვრის ძირში ბინა აქ და ჩემი მეგობარი კაცია იყო ამის რაიონი ამის ძირიდან ამ ზაფხულ არის სამჯერ ოთხჯერ ვეყავი იქ ბინაზე იქ მესაზღვრეებიც მაღლა დგანან იქ